არ ყველა საკვები რევს ერთნაირად. ზოგიერთი საკვები შეგიძლია იაფად იყიდო ქუჩის კუთხეში, მაგრამ არის ისეთი საკვებიც, რომელიც თითქოს მხოლოდ ოქროსკოვზით დაბადებული, ანუ მდიდარი ადამიანებისთვისაა. ამ ვიდეოში შემოგვიერთდი უჩვეულო საკვების მოგზაურობაში. ეს არ არის იმისთვის, რომ უცელი გაიფსო, არამედ იმისთვის, რომ ნახო ისეთი საკვები, რომელსაც გასაოცარი ფასი აქვს და უჩვეულო წარმოშობა. დასაწყისიდან მიწისქვეშა თბილეულით, მუსის რძით და თაფლით, რომელიც ოქროს ფასად ღირს. ეს არის საკვები, რომელსაც ჩვეულებრივ უბრალო სასადილოში ვერ ნახავ, მაგრამ სანამ ამას გააკეთებ, თქოთ, მოიწონოთ და გამოიწეროთ არხი. ეს ჩვენთვის, კონტენტ კრეატორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობთ და ახლა დავიწყოთ. ნომერი 20. პურა ჩილენსისი, უცხოპლანეტელის მსგავსი დელიკატესი ჩილედან. Თუ პირველად ხედავ ამ საჭმელს, შეიძლება პირველი რეაქცია გქონდეს. ეს უცხოპლანეტელია? მაგრამ არა, პურა ჩილენსისი ზღვის უცნაური არსებაა, რომელიც ნამდვილად არსებობს და ძალიან ძვირად ღირებულია. ის ჩილესა და პერუს სანაპიროებზე გვხვდება და გარედან ქვას გავს. მაგრამ როცა გახსნი, შიგნით წითელია და შიგთავსი ზღვის ზღარბს წააგავს. ჩილეში ადგილობრივები მას ხშირად მიირთმევენ. შეიძლება ნედლადაც და სალატსა და ბრინჯთან ერთადაც. ამბობენ, რომ გემრიელია. მაგრამ მხოლოდ გარეგნობა არ არის უცნაური. ეს არსება ფილტრაციის გზით იკვებება, არ მოძრაობს. უბრალოდ მიბმულია ქვებზე და ზღვის წყალს ფილტრავს, რომ გადარჩეს. მას აქვს სქელი ტუნიკა, ან როგორც ჯავშანი, რომელიც რთული მოლეკულებისგან შედგება. მის შიგნით არის კუნთებისა და ხორცის ფენები, რომლებიც საკვებად გამოიყენება. გემო, როგორც ამბობენ, მეტალის მსგავსია. მასში არის რკინა, ტიტანი და ერთი ძალიან იშვიათი ელემენტი, ვანადიუმი. ჯერ არავინ იცის რატო აქვს ეს ამ არსებას. და რადგან თითქმის მხოლოდ ჩილეში მოიპოვება, ძალიან მაღალია ფასი, როცა ცდილობენ სხვა ქვეყანაში გამიდვას. თუ გინდა დააგემოვნო, დიდი ბიუჯეტი და გამბედაობა დაგჭირდება. ნომერი 19. ზაფრანი, ოქროს სანელებელი. გარეგნულად ოქრო არ არის, მაგრამ ფასი თითქმის ოქროს ტოლია. ზაფრანი ითვლება მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებულ სანელებლად. 1 ფუნტის ფასი 500-დან 5000 აშერეს-ჩიკუ დოლარამდე აღწევს. მაგრამ რატო არის ასეთი უბრალო სანელებელი ასე ძვირი? პასუხი მარტივია. მისი მოკრეფა ძალიან რთულია. ის მოდის ყვავილიდან, რომელსაც კროკუს სატიუსი ქვია. და თითოეულ ყვავილს მხოლოდ 3 ძაფი აქვს. ეს ყველაფერი ხელით იკრიფება. ამიტომ თუ გინდა 1 ფუნტი ზაფრანის მიღება, 65000-ზე მეტი ყვავილი უნდა დაკრიფო. სუნელის გარდა ზაფრანს სამკურნალოდაც იყენებენ. ძველ საბერძნეთში სჯეროდათ, რომ ის მეხსიერებასა და განწყობას აუმჯობესებდა. დღესდღეობით ამბობენ, რომ მას ანტიოქსიდანტები აქვს, ეხმარება დეპრესიას და კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის პოტენციალიც გააჩნია. თუმცა ეს ჯერ ბოლომდე დამტკიცებული არ არის. ამიტომ თუ დამატებითი ბიუჯეტი გაქვს და გინდა ოქროს სანელებელი სცადო, ალბათ ზაფრანი იქნება შემდეგი, რასაც შენს ადობოში დაამატებ, თუ შენი ჯიბე ამის საშუალებას გაძლევს. ნომერი 18. ფუგუ, იაპონიის საშიში ბუშთევზა. თევზი, რომელსაც შხამი აქვს, მაგრამ მაინც საკვებია, კეთილი იყოს თქვენი მობრძოლება ფუგუს სამყაროში. ბუშთევზა, რომელიც იაპონიაში მამაცების საყვარელი თევზია. დაიმახსოვრეთ, ფუგუს აქვს ტეტროდოტოქსინი, შხამი, რომელიც ციანიდზე ძლიერია. არასწორი დაჭრა, სიკვდილი. ამიტომაც მისი მომზადება ან მირთმევა ასე მარტივად არ შეიძლება. იაპონიაში შეფებს ფუგუს მოსამზადებლად ლიცენზიის მისაღებად სერიოზული ტრენინგი და გამოცდა უნდა გაიარა. და მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რისკი, ფუგუ იაპონიაში მაინც ძალიან პოპულარულია. ყოველწლიურად დაახლოებით 10000 ტონა ფუგუ მოიხმარება. რატომ? ამბობენ, რომ თუ სწორად მოამზადებ, მისი ხორცი ძალიან გემრიელია. რბილია, სუფთა გემო აქვს და განსაკუთრებული ტექსტურა. გარდა იმისა, რომ ფუგუ დელიკატესია, ის იშვიათიცაა. მისი მრავალი სახეობა გადაშენების პირასაა, ამიტომ დაჭერაც რთულია. და რადგანაც მისი ექსპორტი ბევრ ქვეყანაში აკრძალულია, მისი ფასი საერთაშორისო ბაზარზე კიდევ უფრო ძვირდება. მოკლედ რო ვთქვათ, თუ გინდა ფუგუს დაგემოვნება, უნდა ენდო არა მხოლოდ შეფმზარეულს, არამედ საკუთარ ბედსაც. ნომერი 17. შავი დენსუკეს საზამთრო. იაპონური შავი საზამთრო, რომელიც დრაკონის კვერცხს გავს. გონია, რომ რაც უფრო დიდია, მით უფრო ძვირია. ეს იაპონური შავი დენსუკეს საზამთრო შემთხვევაში ასე არ არის. ეს საზამთრო მიუხედავად იმისა, რომ ჩვეულებრივზე პატარაა და მხოლოდ 8 ფუნტს იწონის, უფრო ძვირია ვიდრე მთელი 5 ხილი. მიზეზი ისაა, რომ ეს იშვიათია. წელიწადში ერთხელ მთელი იაპონიაში მხოლოდ 100-მდე ნაყოფს იღებენ. ისეთი იშვიათია, რომ თითოეულის ფასი 250 ამერიკულ დოლარიდან 6000-მდე ადის. არა მხოლოდ იმიტომ, რომ მოსავალი ცოტაა, არამედ გემოს გამოც. ვინც გასინჯა, ამბობს, რომ ამ საზამთროს განსაკუთრებული სითბო და გემო აქვს. მისი მოყვანაც ასე მარტივი არ არის.
საჭიროა სწორი კლიმატი, მოვლა და ფრთხილად ზრუნვა, რომ იდეალური გემო და ტექსტურა მიიღოს. ეს ყველაფერი დამატებით ხარჯებს ნიშნავს ფერმერებისთვის. და რა თქმა უნდა, თუ მიწოდება ცოტაა, მოთხოვნა მაღალია. ასე რომ თუ გინდა რომ მაგიდაზე მილიონერების ხილი გქონდეს, შეგიძლია სცადო შავი დენსუკე, თუ ბიუჯეტი გეყოფა. ნომერი 16 ალბას თეთრი ტრუფელი, იტალიის ტყეების ოქრო. თუ მიწისქვეშ ოქროს ზოდია, ეს კი შეფებისთვის ოქროს ნატეხია. ალბას თეთრი ტრუფელი. იტალიაში 28 სახეობის ტრუფელი არსებობს, მაგრამ ყველაზე ძვირი და მოთხოვნადი ალბას თეთრი ტრუფელია. პრობლემა ისაა, რომ ამას უბრალოდ ვერ დათესო. ტრუფელი ბუნებრივად იზრდება მხოლოდ იმ ხეებთან, რომლებსაც განსაკუთრებული ფესვები აქვთ და მიწაზე სწორი ტენიანობა და სინათლეა. ხანდახან კი ტყეში მის საპოვნელად სპეციალურად გაწვრთნილი ძაღლი ან ღორი სჭირდებათ. დიახ, არსებობენ ტრუფელის მონადირეები, რომლებიც მხოლოდ თავიანთი შინაური ცხოველების ქნოსვას ეყრდნობიან, რათა მიწისქვეშ იპოვონ ისინი. და რადგან ძნელია მათი პოვნა, მიწოდება შეზღუდულია, მაგრამ მოთხოვნა ძალიან მაღალია, განსაკუთრებით ძვირადღირებულ რესტორნებში მთელ მსოფლიოში. მას იყენებენ როგორც გარნირს, სანელებელს ან კერძის ფავარ ვაშკლავად, რომლის ფასიც 1000-ებს აღწევს. ფასის მიუხედავად, არ გაქვს გარანტია, რომ ტრიუფელს იპოვი, თუნდაც მთელი დღე ეძებო. ამიტომ ყოველი წარმატებით ამოღებული ნაჭერი ფასით თითქოს ჯეკპოტია. ნომერი 15. მშრალად დაძველებული ვაგიუს ანტრეკოტის სტეიკი, რომელიც თვეების განმავლობაში მწიფდებოდა. რთულია წასაკითხი, კიდევ უფრო რთულია შესაძენად. მაგრამ მშრალად დაძველებული ვაგიუს ანტრეკოტი, ან უფრო მარტივად რო ვთქვათ, ძვირადღირებული დაძველებული სტეიკის სახეობა, ითვლება ერთ-ერთ ყველაზე რბილ, წნიან და გემრიელ სტეიკად მსოფლიოში. მშრალი დაძველება არის პროცესი, რომლის დროსაც ხორცი რამდენიმე კვირის განმავლობაში, ზოგჯერ კი რამდენიმე თვის განმავლობაშიც კი მწიფდება. როდესაც ხორცში ტენიანობა შრება, მისი გემო უფრო ინტენსიური ხდება. გარედან ყალიბდება ქერქი, რომელიც მოხარშვამდე იშლება, ხოლო შიგნით ხორცი ხდება უფრო რბილი და პირში დნება. თუმცა ეს პროცესი არც მარტივია და არც იაფი. საჭიროა კონტროლირებადი ტემპერატურა, სწორი ტენიანობა და სპეციალიზებული აღჭურვილობა. და რადგან გამოიყენება ვაგიუს ხორცი, რომელიც ცნობილია როგორც იაპონიის პრემიუმ ხორცი, ფასი კიდევ უფრო იზრდება. ზოგიერთ მაღალი კლასის რესტორანში მხოლოდ ერთი პორცია ამ სტეიკისთვის შეიძლება $100 დაგიჯდეთ. მაგრამ ნამდვილი სტეიკის მოყვარულებისთვის ეს ხორცი თითქოს წმინდა გრაალია. ნომერი 14. ირანული ალმას ბელუგას, ხიზილალა თევზის კვერცხი, რომლის ფასიც მილიონერებისთვისაა განკუთვნილი. ალბათ უკვე იცნობთ ხიზილალას, ძვირადღირებულ თევზის კვერცხს, რომელსაც მდიდრები იახტაზე ჯდომისას მიირთმევენ. მაგრამ მთელ მსოფლიოში არსებობს ხიზილალას ერთი სახეობა, რომელიც ყველაზე ძვირადღირებულად ითვლება. ირანული ალმას ბელუგას ხიზილალა. რუსეთში მას ალმას ან ბრილიანტს უწოდებენ. რადგან ის ძალიან იშვიათი და ძვირია. თუ ფიქრობთ, რომ 1000-ობით პესო მთელი ბოთლი ხიზილალასთვის ზედმეტია, რა სიტყვით თუ დუგეტყვით, რომ ალმას ბელუგას ერთი ჩაის კოვზი 36,000 აშეტეში $-ზე მეტია. დიახ, მხოლოდ ერთი ჩაის კოვზი ჩვეულებრივი თანამშრომლის მთელი წლის ხელფასს უდრის. და ამას ასე უბრალოდ ვერ მიიღებ. თუნდაც ფული გქონდეთ, ის მხოლოდ მსოფლიოს რამდენიმე ხიზილალას სახსა და პრუნიეს ლუქს მაღაზიაშია ხელმისაწვდომი. თითქოს დვილფასი სამკაულია, რომელსაც პირში იდებთ. ზოგჯერ მართლაც სამწუხაროა ამის გაფიქრება. მაშინ როცა ზოგს საჭმელი არ აქვს, სხვები მილიონებს ხარჯავენ თევზის კვერცხებში. ნომერი 13. ნედლი ლურჯფარფლიანი თინუსის საშიმი. უმი თევზი, ფასი პრემიუმია. თევზის კვაძის კვერცხებიდან ახლა გადავდივართ ხორცზე. ლურჯფარფლიანი თინუსი ერთ-ერთი ყველაზე დაფასებული თევზია მსოფლიოში. სამზარეულოში, განსაკუთრებით თუ საშიმიზე ვსაუბრობთ. თუ სუში ბარის ხშირი სტუმარი ხარ, ალბათ უკვე გასინჯე საშიმი. ის თხელი ნაჭერი უმი თევზის, რომელიც ძალიან რბილი და გემრიელია. მაგრამ როცა ლურჯფარფლიან თინუსს იყენებენ, მაშინვე სხვა დონეზე გადადის ფასი. ლურჯფარფლიანი თინუსის დაჭერა რთულია და როცა ის სწორ ზომასა და ხარისხს მიაღწევს, იაპონიაში თევზის აუქციონებზე მასზე პირდაპირ რიგში დგანან. არსებობს თევზები, რომლებიც თითო ცალი $100,000 იყიდება. ეს მხოლოდ გემოს გამო არაა, არამედ მოთხოვნის გამოც. სოფლიოს მასშტაბით თინუსი პოპულარულია რესტორნებსა და მომხმარებლებში, რომლებიც მზად არიან დიდი თანხა გადაიხადონ, თუ თევზი ნამდვილად ახალი, უსაფრთხო და პრემიუმ ხარისხისაა. დიახ, ეს თევზი ჯანმრთელობისთვისაც სასარგებლოა. ის მდიდარია ომეგა-3 ცილებით და სხვადასხვა ვიტამინებით. მაგრამ თუ მას შავ ბაზარზე ან არალიცენზირებულ მომწოდებლებთან შეიძენთ, არსებობს რისკი, რადგან შესაძლებელია პარაზიტებით დაბინძურება. ამიტომ თუ გსურს სცადო, დარწმუნდი რომ ის სანდო წყაროდან მოდის. ისედაც უმია და ძვირი წყივს. აღარ გინდა რომ ბონუსად დაავადებაც მიიღო, ხომ ასეა? ნომერი 12. იუბარი, კინგ მელონი, ნესვის მეფე. ფასით როგორც ძვირფასეულობა.
თუ არსებობს შავი დენსუკე საზანთრო, ასევე არის იუბარი კინგ მელონი იაპონიიდან. და ეს კიდევ ერთი ხილია, რომელიც ძვირფასეულობას გავს თავისი სრულყოფილი გარეგნობითა და ფასით. იუბარი უბრალო ნესვი არ არის. ეს არის ორი მაღალი ხარისხის ნესვის ჰიბრიდი. ამიტომაც განსაკუთრებული აქვს სიტკბო და რბილი რბილობი. მაგრამ ფასის მთავარი მიზეზი იშვიათობა და პრეზენტაცია. თავად იუბარის ქალაქში ჰოკაიდოზე უნდა წახვიდე, რომ ნახო როგორ ზრდიან მას. ძალიან მოუარებელია. კანსაც კი ბადეს ადებენ, რომ დარწმუნდნენ არანაირი ნაკაწრი არ ექნება. და ყუთში ლენტით აწყობენ, როცა ყიდი. 2017 წელს მხოლოდ 2 იუბარის ნესვი გაიყიდა 26,000 აშეტეჩში დოლარად. და ეს მხოლოდ საჭმელად არ ეყიდება. ხშირად მას ჩუქნიან როგორც საჩუქარს VIP პირებისთვის ან უფროსებისთვის, როგორც პატივისცემისა და ღირსების სიმბოლოს. იაპონიაში ხილი მხოლოდ საკვები არ არის. ის ასევე სტატუსის სიმბოლოა. ხილი იმდენად სრულყოფილია, რომ გინდა, არც კი გაჯრა. მაგრამ თუ დააგემოვნებ, თითქოს პირდაპირ შაქარია ხილში. ნომერი 11. ხამანწკები ადრე უფასო იყო, ეხლა კი მდიდრების საკადრისი ფასი აქვს. დღეს როცა გაიგებ, რომ ვიღაცა ხამანწკებს ჭამს, ავტომატურად ფიქრობ, რომ მდიდარია. მაგრამ იცოდი, რომ ადრე უფასო იყო. 1800-იან წლებში ისეთ ადგილებში, როგორიცაა ნიუ-იორკი და ლონდონი, ხამანწკებს ქუჩაში ფულივით არიგებდნენ. იაფი იყო, გემრიელი და ენერგიის მომცემი. სინამდვილეში მარტო ნიუ-იორკში მაშინ დღეში მილიონამდე ოსტრიას მოიხმარდნენ. მაგრამ ზედმეტი თევზაობისა და ოკეანის დაბინძურების გამო მოულოდნელად შემცირდა ოსტრიების რაოდენობა. ისინი გაქრნენ სანაპიროებიდან და თანდათანობით გაქრნენ უბრალო ხალხის სუფრებიდანაც. დღეს რო ახალი ოსტრიები მიირთვათ, საჭიროა ისინი სპეციალურ ოსტრიების ფერმებში გაზარდონ ან კონტროლებადი ადგილებიდან მოიპოვონ. და რადგანაც მათი პოვნა და მოვლა რთულია, ფასი შესაბამისად გაიზარდა. ადრე ქუჩის საჭმელი იყო, ეხლა კი ელიტარული ზღვის პროდუქტია. თუ გინდა სცადო მზად ხარ ფასისთვის. ნომერი 10. ფუაგრა იხვის ხვიძლი. მზადდება იძულებითი კვებით. ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საკამათო ამ სიაში. ფუაგრა, ანუ ძვირადღირებული კერძი, უჩვეულო წესით გასუქებული იხვის ან ბატის ხვიძლისგან. საფრანგეთში მას დელიკატესად მიიჩნევ, მაგრამ სხვებისთვის ეს ცხოველების მიმართ სისასტიკის მაგალითია. იმიტომ რომ ღვიძლის სწორი ცხიმიანობის მისაღებად იხვის იძულებით ჭარბად კვებას ყოველდღე ახდენენ კელში ჩასმული მილის საშუალებით. როცა ღვიძლის ცხიმი საკმარისია, მას შემდეგ ამზადებენ პატეს. ათავსებენ ცომში და უმატებენ ტრიუფელებს, ბრანდის და ჟელეს. ამბობენ, რომ მისი გემო რბილია, კრემისებრი და ძალიან მდიდარი. ამიტომაც ძალიან უყვართ გურმან რესტორნებში, მაგრამ ამასთან ახლავს დიდი კამათი. გარდა იმისა, რომ ძვირია, ფუნტზე 40-დან 80 აშერესტიჟე დოლარამდე ღირს, ბევრ ქვეყანას სურს მისი წარმოების საკრძალო წარმოების მეთოდობის მეთოდის გამო. ამიტომ თუ გადაწყვეტ მის დაგემოვნებას, ჯერ საკუთარ სინდის კითხე. ნამდვილად გემრიელია თუ დანაშაულის გრძნობა გაქვს. ტანჯვა ნომერი 9. ბატის ბარნაკლები. საშიში ზღვა, საშიში ფას. სახელიდანაც კი ჩანს თითქოს ბატის სხეულის ნაწილია. ბატიას ბარნაკლები. მაგრამ ნუ ინერვიულებ, ამას ფრინველებთან არანაირი კავშირი არ აქვს. ეს არის კიბოსნაირის ერთ-ერთი სახეობა, რომელიც მყარ ქვებზე ეჭიდება ოკეანის ძლიერი ტალღების პირას. ძირითადად ხდება პორტუგალიასა და ესპანეთში. და რომ მოიპოვო ისინი, უნდა ჩამოხვიდე ციცაბო კლდეებზე, როცა ტალღები გირთყამს. აქ მებადურების ცხოვრება პირდაპირ მნიშვნელობით სახიფათოა. ამიტომ ფასი მხოლოდ გემოსთვის არ არის. ის ასევე საფრთხის საფასურია, რასაც შეგროვება მოითხოვს. ამბობენ, რომ მისი გემო გავს ლობსტერსა და ზღვის ნიჟარების ნაზავს. გემრიელია და ძალიან სასიამოვნოა, თუნდაც მარტივად მომზადებული. სინამდვილეში უმეტესობას უბრალოდ მარილში და ზღვის წყალში ხარშავენ. სხვა სანელებლები აღარ ჭირდებათ, რადგან ბუნებრივადვე ძალიან გემრიელია. მაგრამ თუ გინდა რომ სოფლიოში მოსაპოვებლად დებლად ერთ-ერთი ყველაზე საშიში ზღვის პროდუქტი დააგემოვნო, მისი ფასისთვის მზად ხარ? იაპონიის დაკარგული სოკო. სოფლიოში სოკოების ამდენი სახეობის მიუხედავად, რატომ ღირს მაცუტაკეს სოკო თითქმის 300 დოლარი თითო ფუნტზე? მარტივია, ისინი იშვიათები არიან. მაცუტაკე დიდი ხანია იაპონური კულტურის ნაწილია. მეტი ვიდრე 1000 წელია, რაც იგი გამოიყენება დრესასწაულებსა და სპეციალურ კერძებში. მაგრამ ეხლა ამ სოკოების ბუნებრივი საცხოვრებელი ნელ-ნელა ქრება ხეების გაჩეხვისა და კლიმატის ცვლილების გამო. მაცუტაკეს სჭირდებათ ენიანობის, ხეების და ნიადაგის სწორი კომბინაცია, რომ გაიზარდოს. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი სრულადაა, მაინც არ არის გარანტია, რომ სოკო გაიზრდება. ამიტომ საჭიროა სპეციალურად გაწვრთნილი სოკოს მაძიებლების ძებნა, რომ ტყეში იპოვონ ის.
ძალიან უბრალო გარეგნობა აქვს. ვერც კი იფიქრებდი, რომ ასეთი ძვირია, მაგრამ იაპონელებისთვის ეს სიმდიდრის, ბუნების პატივისცემისა და განსაკუთრებული გემოს სიმბოლოა. ნომერი 7. იბერიკოს ლორი. მეფეების ლორი. E2. ეს უბრალოდ ლორია. კი, მაგრამ ეს ჩვეულებრივი ლორი არ არის. იბერიკოს ლორი ითვლება მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებულ და გემრიელ ლორად. და ამის მიზეზიც არსებობს. ეს ლორი მზადდება იბერიკოს ღორისგან, რომელიც იშვიათი ჯიშია და მხოლოდ ესპანეთის გარკვეულ რეგიონებში გვხვდება. ამ ღორებს უბრალოდ ყველაფერს არ აჭმევენ. მათი ძირითადი საკვები მუხის რკოა, ანუ ბელოდა. ამიტომაც მათი ხორცი იღებს კაკლისებრ და კარაქის გემოს. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ხორცის დამწიფების პროცესი გრძელდება 2-დან 3 წლამდე, სანამ ის მზად იქნება საჭმელად. რაც უფრო დიდ ხანს ინახება, მით უფრო ღრმაა გემო. ამიტომაც მისი ფასი თითქმის $200 აღწევს თითო ფუნტზე. გურმანებისთვის ეს ხორცი სწორედ ისაა, რაც პირში დნება. ეს არის ლორი, რომელსაც განსაკუთრებული არომატი და ტექსტურა აქვს, მაგრამ სხვებისთვის ეს მაინც ლორია, უბრალოდ ძვირია. ნომერი 6. აიამ სემანი, შავი ქათამი ოქროს ფასად. ზომით ჩვეულებრივი ქათამივითაა, მაგრამ გარეგნობით თითქოს მოჩვენებების ისტორიიდანაა. აიამ სემანი არის ინდონეზიიდან წარმოშობილი ქათმის ჯიში, რომელსაც ყველაფერი შავი აქვს: ბუმბული, კანი, ხორცი, ძვლები და შინაგანი ორგანოებიც კი. მისი უჩვეულო გარეგნობის გამო ბევრი ადამიანი თვლის, რომ ამ ქათამს სულიერი ძალები აქვს. ამიტომ მას იყენებენ რიტუალებსა და ცერემონიებში. მაგრამ ეს მხოლოდ სულიერი სიმბოლო არ არის. საკვების სამყაროში ის სტატუსის სიმბოლოდაც ითვლება. ბევრი მდიდარი ადამიანი ყიდულობს აიამ სემანის. არა იმისთვის, რომ დაკლან, არამედ იმისთვის, რომ მოუარონ. როგორც ეგზოტიკური შინაური ცხოველი. ზოგიერთი ადამიანი მასაც ჭამს და ამბობს, რომ გემო ძალიან გემრიელია. მაგრამ უნდა ვაღიაროთ, მთავარი აქ იშვიათობა. ამ ჯიშის გაზრდა რთულია. ზოგჯერ მათ შთამომავლობა მაშინვე არ უჩნდებათ. ამიტომაც ბაზარზე ძალიან ცოტა ხელმისაწვდომია. ამის გამო მხოლოდ 2 აიამ სემანი შეიძლება $1000 მეტიც კი ღირდეს. დიახ, ერთი წყვილი შავი ქათამი, ერთი თვის ხელფასის ფასად. ნომერი 5. კვინტესენციური გრილ ჩიზი, ნიუ-იორკის ოქროს პური. რამდენის გადახდა შეგიძლია ერთი ნაჭერი გრილზე შემთვარი ყველის სენდვიჩისთვის? თუ შენი პასუხია $200 მეტი, მაშინ შეგიძლია ეწვიო ნიუ-იორკის რესტორან Serendipity Trees. აქ უბრალოდ პურს და ხველს არ შემოგთავაზებენ. ამას ისინი კვინტესენციურ გრილ ჩიზს უწოდებენ და არსებობს მიზეზი, რატომაც აქვს მას პრემიუმი ფასი. პირველ რიგში ყველი, რომელსაც იყენებენ, იშვიათი სახეობაა იტალიიდან, რომელსაც კაჩიოკავალო პოდოლიკო ეწოდება. ის მზადდება ძროხების რძისგან, რომლებიც მხოლოდ ველური ბალახებით იკვებებიან. პური შამპანურით გაჟღენთილი თეთრი პურია. და ყველაზე გამორჩეული დეტალი ისაა, რომ ქერქზე ნამდვილი ოქროს ფანტელები აქვს. მაგრამ სანამ მიირთმევს, საჭიროა მინიმუმ 2 დღით ადრე დაჯავშნა, რომ შეფებმა მოასწრო ნომზადება. საკითხავია ღირს თუ არა ასეთი სენდვიჩის ჭამა, რომელიც თითქმის სამკაულივითაა. ალბათ ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ცნობის მოყვარე ან ბიდარი ხარ. ნომერი 4. მერცხლის ბუდის სუპი. სუპი, რომელიც მზადდება ფრინველის ნერწყვისგან. ოიცადე ფრინველის ნერწყვი? დიახ, სწორად გაიგე. ჩინეთში არსებობს კერძი, რომელსაც მერცხლის ბუდის სუპი ქვია. ის მზადდება ნამდვილი სვიფლეტის ბუდისგან, მაგრამ ეს უბრალოდ ბუდე არ არის. ფრინველის ნერწყვი თავად არის ბუდის სამშენებლო მასალა და სწორედ ეს გამოიყენება სუპის ინგრედიენტად. ეს სულაც არ არის იაფი სიამოვნება. ზოგიერთ მაღალი კლასის ჩინურ რესტორანში შეგიძლია თითქმის $1400 გადაიხადო მხოლოდ 1 თასის ამ სუპში. ზოგი მას აღმოსავლეთის ხიზილავასაც კი უწოდებს. ამბობენ, რომ ბუდეში არსებული კოლაგენი ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. ამიტომაც განსაკუთრებით პოპულარულია ტრადიციულ მედიცინაში. მაგრამ ზოგისთვის მაინც უცნაური იდეაა დალიო სუპი, რომელიც ნერწყვით არის გაკეთებული. თუ თავგადასავლების მოყვარული ხარ, შეიძლება ეს შენ საკვების სურვილების სიაშიც ჩასო. თუ არა, ჯობია ჯერ ქერქათმის სუპით დაკმაყოფილდე. ნომერი 3. ლოსის ყველი. დიდი ირმის რძე, ოქროთ ქცეული. ყველი რომ ძროხის რძის გამზადდება, ვიცით, ზოგჯერ თხისგანაც, მაგრამ ირმის სკანდინავიისა და რუსეთის ზოგიერთ ნაწილში არის ფერმები, სადაც ლოსებს წველია. დიახ, იმ დიდ ირმებს, რომლებიც ცხენისა და ძროხის ნაზავს ყვანა. იმ რძისგან ამზადებენ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძვირად ღირებულ ყველს, რომელსაც ლოსის ყველს უწოდებენ. ლოსის რძის მიღება ძალიან რთულია. ისინი ისე ადვილად არ იწველებიან, როგორც ძროხები და ხშირად საჭიროა მათი მოვლა მშვიდ და ცივ ადგილას. მთელ მსოფლიოში მხოლოდ ერთი ფერმა შვედეთშია ცნობილი, რომელიც ამ ყველს ამზადებს. მიწოდების ნაკლებობისა და პროცესის სირთულის გამო
ამ ყოლის ფასი 1 ფუნტზე 500 აშერიშჩი დოლარს აღწევს. ამბობენ, რომ მისი გემო კრემისებრი, მდიდარი და ოდნავ კაკლის მსგავსია. მაგრამ ამ ფასად გონი ოქროს კოუზიც უნდა მოხვებოდეს, არა? ნომერი 2. ირანული ფისტაშკა, თხილეულის მეფე. ბევრ ქვეყანაში ზრდიან ფისტაშკას. მაგრამ ნამდვილი ოქროთხილეულის სამყაროში ირანიდან მოდის. ანგარიშების მიხედვით გლობალური ფისტაშკის მარაგის ნახევარზე მეტი ირანიდან მოდის, რომელიც წელიწადში 100,000 მეტრულ ტონაზე მეტს აღწევს. დიახ, ასე ბევრია. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბევრია, ეს არ ნიშნავს, რომ იაფია. რატომ? იმის გამო, რომ ნიადაგს იდეალური კლიმატი აქვს. ირანული ფისტაშკი განსაკუთრებული გემოთი, ხარისხითა და საკვები ღირებულებით გამოირჩევა. კრაშუნა, გემრიელი და ბუნებრივი სითბოთი, რომელიც იშვიათად შეგვხვდება სხვა სახის თხილში. ამიტომ თუ ფისტაშკის ყიდვას აპირებ და შეამჩნევ, რომ ძალიან ძვირია, დიდი ალბათობით ის ირანიდანაა და ფასი თითოეული მართვის ხარისხსაც ასახავს. ნომერი 1. აბალონე, ზღვის თეთრი ოქრო და აი ისიც ყველაზე ძვირად ღირებული საკვები მთელ სიაში. აბალონე ეს უცნაური ნიჟარა, გავს ლოკოკინასა და ხამანცკის ჰიბრიდს. მისი მაგარი ნიჟარის ქვეშ იმალება ხორცი, რომელსაც ზღვის პროდუქტების მოყვარულები თეთრ ოქროს უწოდებენ. მაგრამ რატო არის ასეთი ძვირი? პირველ რიგში მსოფლიოში აბალონეს 50-ზე მეტი სახეობაა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბევრია, მისი დაჭერა ძალიან რთულია. უნდა ჩაპოინთო ოკეანის ღრმა ნაწილებში, ან იპოვო ისეთ ადგილებში, სადაც ის კელპებშია დამალული. აბალონე ითვლება მაღალი კლასის დელიკატესად, კავიარასა და ვაგიუს ხორცთან ერთად. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ მისი ხორცი ცოტაა, 1 კილოგრამი 500 აშენტეში დოლარამდე ღირს. ზოგისთვის მისი მდიდარი, კარაქიანი და მართლაც უნიკალური გემოს გამო ფასი ღირს, მაგრამ უმეტესობისთვის ჯერჯერობით ჯობია ბაზარში ხელმისაწვდომ ზღვის პროდუქტებს დასჯერდნენ. ბონუსი ნომერი 3. ლოსის რძე, რომელიც ოქროსავით ფასობს. ძვირადღირებული მხოლოდ ლოსის ყველი არ არის. თვითონ ლოსის რძეც ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი და ძვირადღირებული რძეა მთელ მსოფლიოში. ის მოშინაურებული ლოსებისგან მოდის რუსეთისა და შვედეთის ზოგიერთ რეგიონში. მაგრამ მისი შეგროვება ძალიან რთულია. რატო? იმიტომ რომ ლოსები მხოლოდ წელიწადში 3 თვის განმავლობაში იძლევიან რძეს და საჭიროა ცხოველის ნდობა, სანამ ის რძეს მოგცემს. არსებობს ერთი ფერმა, სადაც ამ რძეს იცველიან, ფასი კი 1 ლიტრზე 500 აშენეშტუა დოლარსაც კი აღწევს. და რადგან მარაგი ძალიან ცოტაა, მსურველები ხშირად მოლოდინის სიაში ხვდებიან. ბონუსი ნომერი 2. ელფური თაფლი, მიწისქვეშეთიდან მოპოვებული თაფლი. ეს თაფლი არა მხოლოდ ძვირია, არამედ პირდაპირ მღვიმიდან ამოაქვთ. თურქეთის ელუშის თაფლი მოდის სარიქაირის ხეობაში მდებარე მღვიმის 200 ფუტიანი სიღრმიდან. იმის გამო, რომ ეს თაფლი მღვიმეში სუფთა ბუნებრივი პროცესით წარმოიქმნება, შორს დაბინძურებისა და გარეზე მოქმედებისგან, ის ძალიან მდიდარია მინერალებითა და ანტიოქსიდანტებით. მაგრამ იმის გამო, რომ მისი მოპოვება დიდ ძალისხმევას მოითხოვს და მარაგი ძალიან შეზღუდულია, მისი ფასი თითქმის 6500 აშერეშჩი დოლარია თითო კილოგრამზე. წარმოიდგინეთ თაფლი, რომელიც ოქროზე ძვირია. ბონუსი ნომერი 1. სივეთის ყავა. ყავა, რომელიც მოპოვებულია მუსანგის განავლისგან. დიახ, სწორად გაიგე. სივეთის ყავა, ანუ კოპი ლუაკი, მზადდება ყავის მარცვლებისგან, რომლებიც შეჭამა, გადაამუშავა და გამოუშვა მუსანგის ერთმა სახეობამ. თავდაპირველად თითქოს არ გინდა გასინჯო, მაგრამ ყავის მცოდნეების თქმით ეს პროცესი არბილებს და ამცირებს მარცვლების მჟავიანობას, რის გამოც საბოლოო ყავა ძალიან რბილი და არომატულია. რთული და უჩვეულო პროცესის გამო 1 კილოგრამის სივეთის ყავა ღირს 600-დან 1000 აშერეში დოლარამდე, იმის მიხედვით, საიდანაც არის წარმოშობილი. ფილიპინებში მას კაპე ალამიც უწოდებენ და ასევე ერთ-ერთ საამაყო საექსპორტო პროდუქტად ითვლება ქვეყანაში.